მოგესალმებით, გაგაცნობ დღევანდელი სხდომის დღის წესრიგს. დღეს გვაქვს ორი საკითხი. პირველი საკითხი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის UEFA-ს ჩემპიონატის თამაშების შესყიდვაზე თანხმობის მიცემის შესახებ მსჯელობა და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. მეორე საკითხი გახლავთ კომპანია TSN-დან მიღებული წერილი შესახებ მსჯელობა და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება. მესამე მიმდინარე საკითხებია თუ რაიმე გვაქვს დამატებით გამოგონებულ. დავიწყოთ მაშინ პირველი საკითხით. ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით გუშინ გუნდა შეხვედრა, გავიარეთ ეს თემები დაწვრილებით. გამომდინარე იქიდან, რომ ეს შეეხება ტენდერს და ტენდერი არის ისეთი, რომ ჩვენ შეგვიძლია კონკურენტები გვყავდეს და თანხებს ამათ ვერ დავასახელებთ, იმიტომ რომ ეს მაშინ ჩვენ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩაგვაყენებს. ამიტომაც არ ვიცი თუ რამე გვინდა რომ ორი სიტყვა კი ბატონო რომ ვთქვათ რა არის როგორ არის საზოგადოებრივი გაიგო ყოველწლიური ასე შეშლება რომელსაც საზოგადოებრივი მაუწყებელი და წლები ახორციელებს ეხება სპორტულ ღონისძიებებს სხვადასხვა ტიპის კონკრეტულად ეს გახლავთ UEFA-ს ეს ეგრეთ წოდებული ტენდერია დახურული რომელიც შეეხება მომდევნო 2020 წლის სპორტული აქტივობის შესყიდვას კონკრეტულად ევრო 2020 და ასე შემდეგ ვინაიდან ეს არის გარკვეულწილად კომერციული შემოთავაზება, როგორც ჩვენთან ხდით, საზოგადოებრივი მაუწყებელი მიერაც მონაწილეობას და შემდეგ უკვე შედეგები ცხადია გახდება ყველასთვის უბრალოდ ინფორმაციას მიმოწოდეთ ამის შესახებ. What are they? Well, this absolutely situația da automat informația de acces imediat absolut de acces să dă exact tot auzit imediat să am durat am concurența să dă din ma우წყებლის დაიმორჩილებს და სიგნალის სწორად ამისობას sau exact როდესაც ეს პროცესი დამთავრდებოდა ჩვენ ვიქნებით გამარჯვებულები ამ მოცემულობის პირობებში შემდგომში ხო შეგვიძლია ზოგადად იგივე ანგარიშებში დავსახოთ თუნდაც საბოლოო თანხა რასაც ცხადია ჩვენ ანგარიშებში აისახება ყოველთვის ჩვენ კვარტალური ანგარიში სადაც თითო თეთრიც კი აისახება რას იხდის საზოგადოებრივი მაუწყებელი უბრალოდ ფიქრობ როგორც კი დასრულდება ტენდერი იმავე დროს ჩვენ შეგვიძლია ავტვირთოთ ინფორმაცია თუ რა თანხით შეისყიდა საზოგადოებრივი მაუწყებელმა ისეთის პროექტის ჩვენი პირდაპირ მოვალეობა თუმცა ტენდერი შეიძლება იყოს ორფრიანი ან ერთგვარიანი ორფრიანი თუმცა ეს ცხადია ამით შევხვდით რომ როგორც კი დასრულდება ამ რა თქმა უნდა გასაჯაროდება ის თანხა დასამალი არაფერი არ არის მაშინ უყაროთ ამ თუ არა გაქვს რაიმე კითხვა ამ დაზუსტება ან მოსაზრება მარინა შენ კენჭისყრასთან დაკავშირებით მე თავში ვიკავებ და მინდა პატარა ესე იგი мотивация თავში ვიკავების თქვა ეს ეხება უკაცრავად ეს პრინციპში არ ეხება იმას რომ ჩვენ უნდა ვიღებოთ თუ არ უნდა ვიღებოთ ეს გადაცემები ჩემი мотивация არის შემდეგი ბატონო ასე ცოტა შევიდან დავიწყებ ესე იგი თქვენ როდესაც აქ მოხვედით პირველ ხანებში ქონდა გარკვეული დაძაბულობები იმასთან დაკავშირებით რომ თქვენი გეგმები საზოგადოებას ამსწორებთ მე ჩვენთან დაიწყო ამის განხილვა და გარკვეულწილად ეს იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს უფლებამოსილების ესე ვთქვათ არასწორი გაგება მე მგონი თავიდან მე მგონია დარეგულირდა ეს საკითხი და ყველას ესმის რომ სამეურვეო საბჭოს აქვს არა მარტო მაკონტროლებელი არამედ გარკვეული მმართველობითი უფლებამოსილებები მათ შორის ჩვენი გადასაწყვეტია სპორტული არხის შექმნა თუ არ შექმნა ამიტომ როდესაც თქვენ აუცნობთ საზოგადოებას რომ ამას აპირებთ მე მგონია რომ პირველ რიგში უნდა გემსჯელოთ ამაზე სამეურვეო საბჭოსთან ეხლა მე რამდენადაც ვიცით თქვენ მუშაობთ თქვენი მენეჯმენტი მუშაობს რაღაცა სამოქმედო გეგმის და რა ბიზნეს გეგმის შექმნაზე რასაკვირველია ჩვენს გარეშე საბოლოო ეს საკითხი ვერ გადაწყდება მაგრამ მე მიმაჩნია რომ ამავე ეტაპზე და საბჭოსაც მიმართოთ რომ გავმართოთ ერთი სამუშაო შეხვედრა სადაც განვიხილავთ რატო დადგა ეს საკითხი საერთოდ დღის წესრიგში რამდენად შეესაბამება იმ პროგრამულ პრიორიტეტებს და სტრატეგიას რომელიც აქვს საზოგადოებრივ მაუწყებელს რა არის ალტერნატივები მე მაგალითად მიმაჩნია რომ ჩვენ
ვერ გავაკეთებთ სპორტულ არხს, რომელიც იქნება ძალიან იაფი და თუ კი ფულს ხარჯავთ, მე მიმაჩნია, რომ უნდა დავხარჯოთ საგანმანათლებლო, კულტურულ და ახალგაზრდობაზე და სკოლის ბავშვებზე მიმართული გადაცემების გაკეთებაზე, სადღაც მგონია, რომ ხომ არ ვაკეთებთ იმას, რომ ესე იგი ბავშვს სკოლის სახელმძღვანელოს ფული არ ქონდეს და მამა რესტორანში დადიოდეს, ეგეთ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ. ამას სჭირდება სერიოზული მსჯელობა და შესაძლებელია თუ ერთი ბიზნეს გეგმა კეთდება სპორტული არხისთვის, შეიძლება იმავდროულად გაკეთდეს კიდე ერთი-ორი ბიზნეს გეგმა სხვა ტიპის არხებისთვის და შევადაროთ მერე რომელი გვაქვს რისთვის ფული, რომელი უფრო გჭირდება და რომელი უფრო შეესაბამება საზოგადოების მოთხოვნებს. ამიტომ მოგმართავ თხოვნით, რომ ეს გადაუდებლად გამართოთ ამაზე საერთო მსჯელობა, ეს არის პროგრამული პრიორიტეტების და ეს არის სტრატეგიული გადაწყვეტილებების საკითხი და არ გამოვიდეს, რომ ჩვენ დავაგვიანოთ რაღაცა გადაწყვეტილების მიღება და მერე პოსტფაქტო მიიღოს. ამიტომ მე ახლა თავს ვიკავებ ამ საკითხზე ხმის მიცემისგან. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მე ხა ვიტყვი რომ უჭერ მხარს ამ პროექტს. რაც შეეხება იმ საფეხბურთო პაკეტის ყიდვა, ჩვენ გავიარეთ ეს საკითხები და დეტალურად სრული და ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ მენეჯმენტისგან და მე პირადად ვიზიარებ ამას და დავუჭერ ამას მხარს. რაც შეეხება მარინა სპორტულ არხს, ვიცი, ეხლა მაინც მე მიკერძოებული ადამიანი ვარ, ასე ვთქვათ და თუმცა მინდა გითხრა, რომ ამ გადაწყვეტილების მიღებაში ვიქნები აბსოლუტურად მეუკერძოებელი, რადგანაც განსხვავებით დიდი უმრავლესობისგან მე სპორტს არ უყურებ როგორც რაღაცას, სადაც ვიღაცა დარბის, ხტუნაობს და ბურთს ურტყავს რა. ეს ძალიან ხისტი ვიქნები ამ პოზიციაში. ეს არის ინდუსტრია, ეს არის ბენეფიტის მომტანი ინდუსტრია ქვეყნისთვის და შესაბამისად არის დიდი დეფიციტი სპორტის ეკრანზე. იმის გამო რომ ბადე რომელიც აქ პირველ არხს და ასე შემდეგ არ იძლევა იმის საშუალებას რომ სპორტი სრულად იყოს დაცული, ეს მოცული უпростоრეთ, მე მიმაჩნია რომ ერთი სპორტული არხი უნდა არსებობდეს და ამ პოზიციას დავიცავ ყოველთვის. როგორ უნდა მოხდეს ეს? რა დეტალებზე არის საუბარი? ამაზე რასაკვირველია უნდა დავждოთ, ვიფიქროთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება განათლებას. იცი მე ამაში ყოველთვის ხარს დაგიჭერ და გიჭერდი რომ განათლების თემა უნდა განვიხილოთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი პლატფორმები ამის საშუალებას იძლევა, უნდა დავждოთ, ვიფიქროთ ამას ძალიან სერიოზულად და არაფერი არ მოხდება რაღაცის საზიანოდ ჩემი ღმერთმელი. ასე რომ ამ პოზიციაზეც მექნება ჩემი ძალიან ისეთი ხისტი დამოკიდებულება და მესამე ვისარგებლებ შემთხვევით, არ ვიცი მე მომეცემა თუ არა საშუალება მინდა საზოგადოებრივ მაუწყებელს დიდი მადლობა გადაუხადო მენეჯმენტს 20-მდე მსოფლიო ჩემპიონატის ბრწყინვალე გაშუქებისთვის, შეიძლება ითქვას უპრეცედენტო გაშუქებისთვის. ეს არის მე მგონი თუ არ მეშლება მე-10 ჩემპიონატი 20-მდელების და სრული პასუხისმგებლობით მინდა გითხრათ, რომ არც ერთ ქვეყანაში ყველა თამაში არ იყო სრულად გადაცემული და გადაცემული ამ ხარისხით. ასე რომ ამაშიც ამ ძალიან ისეთი დიდი სახელი მოვიხვეჭეთ, ზოგადად ეს ტურნირი შეფასდა როგორც საუკეთესო ისტორიაში და საზოგადოებრივმა მაუწყებლებმა ძალიან სერიოზული როლი ითამაშა ამაში, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მე ორ სიტყვას მოგახსენებთ, ვფიქრობ, რომ აქ ჩვენ განსაკუთრებული კამათი არა გვაქვს, განსაკუთრებული ბუნებრივია, მინდა გითხრათ, რომ რასაკვირველია ჩვენ არც იურიდიულად, არც ფორმალურად არავითარი გადაწყვეტილება ჯერ არ მიგვიღია, არც ამის უფლება არ გვაქვს, ეს კარგად ვიცით, მაგრამ ჩვენ მუშაობთ ამაზე და ჩვენ როცა საუბარია საზოგადოებას ვაყენებთ სპორტზე, მე რატომ სპორტზე მაინც და მაინც მე მინდა ვიცოდეთ, რომ ეს არ არის პირობითად რასაც ვამბობ, ახალი მენეჯმენტის რამ ესეთი გადაწყვეტილება, ეს არის ის კურსი, რომელიც საზოგადოება უწყებელს აღებული ქონდა კარგი ხანია და ვფიქრობ, ეს სწორი კურსი იყო და უბრალოდ თუ გადავხედავთ იმ დანახარჯებს, რომელიც თქვენ იცით იმ სპორტთან დაკავშირებით ჩვენ შესყიდვებს, რაც გვაქვს, აი დღესაც ეს არის, ეს თავისთავად შეიძლება ერთად მოცულია, მაგრამ ყველაზე უფრო ლოგიკური და როცა ჩვენ შემოვიდათ ვეცდებით ამის დასაბუთებას, თუ ყველაზე უფრო ლოგიკურია, რომ სწორედ პირველ ეტაპზე იყოს, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ უკვე გვაქვს თუ ამაში წარმატებას აქაც მივახციეთ,
ძალიან სოლიდური სპორტული პაკეტები გვაქვს, ესე ვთქვათ, შესყიდული და ეს თუ სამი არ განმავთასეთ, უკვე გამოვა რომ ზარალნაკ ჩვენ გვაქვს შესყიდული. ეხლა შევისყიდეთ, იმედი მაქვს რომ ეს სამი პაკეტი ამ ევროპის ჩემპიონატის, ჩვენ გვაქვს ევრობასკეტის შესყიდული, ჩვენ გადავცემთ რაგბის ყველა ესე ვთქვათ სხვა დონის ჩემპიონებს, იქ ტესტ-მასტებს, გადავცემთ ეროვნულ ჩემპიონატს, ეს არის ჩვენი მხარდაჭერა და ჩვენი ვალი ფეხბურთში ეროვნულ ჩემპიონატს, გადავცემთ კალათბურთს და შიგნით და ეს არის ერთ-ერთი ჩვენი, ესე ვთქვათ, მოვალეობა. ამიტომაც ეს ყველაფერი თან უნდა გადავცეთ, მე ამას თუ დაგისაბუთეთ, მე დარწმუნებულად თქვენ ახლავს ვიღებთ, რომ ამ ეს უნდა ყველაფერი განთავსდეს პირველ რიგში და ეს დააზარალებს ელემენტარულად იქნება, უბრალოდ ვერ მოხერხდება და უბრალოდ ლოგიკურად ჩანს, რომ იმ დანახარჯებიდან გამომდინარე თავისთავად იტყოს ამას. თუმცა ეს შემდგომი საუბრის თემაა და დღევანდელ ამ კეჭისყრას თქვენ ჩაატაროთ, ეს არ ეხება, იმიტომ რომ ესეც ყველა თავხდებით, რომ ეს არის ჩვენი და ბატონი თავმჯდომარემ გიგიმ აბსოლუტურად სწორად თქვა, რომ სხვა შორის როცა საზოგადოებრივ მაუწყებელს უწერია, რომ უნდა გააშუქოს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მოვლენები, BBC-ს მაგალითად ეს არის უიმბლდონი ერთ-ერთი მაგალითად, რომ უნდა გააშუქოს, იმიტომ რომ ეს არის ის, რაც აერთიანებს. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ისეთი ვიპოვოთ ესეთი თემები, რომ ისაც გვაერთიანებს ჩვენი სპორტისადმი დამოკიდებულება საზოგადოების აქედან გამომდინარეობს, სწორედ ეს არა ჩვენთვის მართლაც როგორც გიამ თქვა ხტუნაობა და ამ ნიადაგზე შემიძლია კიდევ გავაჟღეროთ ჩვენ 9 ივლისს ვგეგმავთ საკმაოდ მნიშვნელოვან ღონისძიებას სწორედ ჩვენი სპორტისადმი დამოკიდებულების და ამ გაერთიანებისადმი ისაც გვაერთიანებს გამოხატულებით და იქაც ყველას გეპატიჟებით ლისის ტბაზე. მადლობა. კარგით, უყაროთ მაშინ კენჭი. საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ UEFA საერთაშორისო ტურნირის მატჩი საქართველოს ტერიტორიაზე სატელევიზიო ტრანსლაციის ექსკლუზიური უფლების შესყიდვის მიზნით აუქციონში მონაწილეობაზე და აუქციონში გამარჯვების შემთხვევაში ხელშეკრულების გაფორმებაზე თანხმობა მიცემის შესახებ. ვინ არის მომხრე თანხმობა მიეცეს მაუწყებლის შესახებ საქართველოს კანონის 31 მუხლის ექვეპუნქტის თანახმად ესე იგი გენერალურ დირექტორს რომ 1%-ის ესე იგი მოიცათ ფორმულირება ზუსტად წაგიკითხავთ რომ მიეცეს თანხმობა საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალურ დირექტორს ფეხბურთში UEFA საერთაშორისო ტურნირების მატჩი საქართველოს ტერიტორიაზე სატელევიზიო ტრანსლაციის ექსკლუზიური უფლების შესყიდვის მიზნით მონაწილეობა მიიღოს UEFA-ს აუქციონში საზოგადოებრივი მაუწყებლის შესაბამისი წინადადების დაფიქსირებით, რომლის ოდენობა აღემატება საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტის 1%-ს და აუქციონში გამარჯვების შემთხვევაში გააფორმოს შესაბამისი ხელშეკრულება Union des Association Europeans de Football-თან, ანუ UEFA-სთან. აქვე დავამატებთ იმას, რომ ეს არ არის ერთწლიანი ხელშეკრულება, ეს არის 4 წელზე გადანაწილებული, შესაბამისად თანხების გადახდაც მოხდება ეტაპობრივად. ვინ არის მომხრე, გთხოვთ დააფიქსირებთ ხელსაწერით. ვინ არის მოწინააღმდეგე? არ არის. თავი შეიკავა? არის. კარგით. ეს გავიარეთ ეს საკითხი. მეორე საკითხი გახლავთ საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ TNS opinion-თან 2016 წლის გაფორმებული ხელშეკრულებით გათვალისწინებული ღირებულების ანაზღაურების შესახებ დაევალო საზოგადოებრივი ანუ ფორმულირება შემდეგ გაგაცნობთ, ხო? ეს ხელშეკრულება, ესე იგი, ჩვენი პროცესი იყო შემდეგი, ჩვენ ქონდა თითქმის 1 წლის განმავლობაში მიმოწერა, ვცდილობდით, რომ გარკვეულად ის პროდუქტი, რომელიც ჩვენ ვთვლით, რომ იმ მომსახურების ფარგლებში ვერ მივიღეთ, არ მომხდარიყო ამ თანხის ანაზღაურება, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ეს თანხა შეიძლება 10 ჯერ უფრო დიდი დაგვიჯდეს, თუ ჩვენ დავიწყებთ ამის დავას და ეს არის ლონდონის სასამართლოში, შესაბამისად და ეს გადაწყვეტილება ჩვენ მივიღეთ, პასუხისმგებლობას ვიღებთ ამ გადაწყვეტილებაზე, მიუხედავად იმისა, რომ აჟიოტაჟი იყო ამაზე ატეხილი და საბოლოო ჯამში მე მგონია, რომ ხა ისეთი საზოგადოებრივი ეფექტი არ მოუხდენია, რომ რასაც ამბობდნენ, იმათმა დაასაბუთეს თავის წერილში თუ რა იყო ამის. ეხლა რამდენად ვეთანხმებით ჩვენ ამას სხვა საკითხია, მე არ ვეთანხმები კონკრეტულად, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გვიწევს რთული გადაწყვეტილების მიღება, ანუ ბალანსდება საუკეთესო და უკეთეს შორის კი არა, არამედ ისეთი რომ არ ნაკლებად დაზარავდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი. შესაბამისად ან ვიხდით ამ თანხას, ან არ ვიხდით. ეხლა აი ჩავატაროთ კენ, თუ არ ვიხდით, ეს იქნება
გაცილებით უფრო დიდი თანხა გქონდა ჩვენ ამაზეც გუშინ საუბარი, მხოლოდ ადვოკატების ქირაობა და სხვა სახის ხარჯებმა შეიძლება 10-ჯერ მეტი ხარჯი გამოიწვიოს. თუ ხო არა გაქვთ ვინმე, თუ არა და შეიძლება ბევრად მეტი. მე მესმის აბსოლუტურად რა სიტუაციაში არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომ ამ თანხის არ გადახდა თეორიულად შეიძლება და ძალიან მერიმალე პრაქტიკაში გამოჩნდეს, რომ უფრო მეტის გადახდა მოუწიოს საზოგადოებრივ მაუწყებელს. ეს თირამი ხდება რა თქმა უნდა სამართლებრივ ურთიერთობებში, როდესაც ერთი კონკრეტული მოვლენიდან გამომდინარე მხარეს შეიძლება იმაზე მეტის გადახდა მოუწიოს, ვიდრე ის გადაიხდიდა ამ თანხას. მე არ წავალ ახლა ძალიან შორს და დეტალურად არ დავიწყებ ამ საკითხის განხილვას, და ცნობილია თავიდანვე ჩვენთვის ეს ყველაფერი, მით უმეტეს საბჭოს წევრებისთვის, საზოგადოებისთვისაც იმედი მაქვს. მე ჩემი პოზიციის შესახებ მინდა ვთქვა, იმის გათვალისწინებით, რომ მე თავის დროზე არ დავუჭირე მხარი exit poll საზოგადოებრივი მაუწყებლის მონაწილეობას და ვთვლიდი, რომ ეს არ იყო სწორი ნაბიჯი მაუწყებლის მხრიდან, ამიტომ მე არ მივიღებ მონაწილეობას კენჭისყრაში და შესაბამისად მე არ დავუჭერ მხარს ამ თანხის გადახდას კომპანია TNC-სათვის. ეხლა ძალიან კარგად მახსენდება, როდესაც მე ვსაუბრობდით, ქაუტონი ქეთის კითხვა, რომ საქართველოში ამომრჩეველის განწყობა ზოგადად როგორია, რამდენად და პრინციპში TNC-ც ამბობს ამას წელში, რომ 10-დან 8 თუ გეუბნება შენ სინამდვილეში ვის მისახმა კი არა, ანუ სხვა რაღაცას, ეს რა თქმა უნდა არ მოგცემს იმ შედეგს, რაც უნდა მიიღო, ხო? ასე რომ ჩემი პოზიცია არის ის, რომ მე არ ვუჭერ ამას მხარს, თუმცა აბსოლუტურად ვაცნობიერებ, რომ ზოგადად მაუწყებლისათვის ეს იყოს ზიანის მომტანი, თუ კი ამ თანხასის არ გადაიხდის. კი ბატონო. აქვე უნდა დავაზუსტოთ, რომ ის კითხვაზე ჩვენ ერთად ვიყავით, როდესაც მოლაპარაკებებს ვაწარმოებდით და მაშინ მათ აღვეთქვეს, რომ იცნობენ ამ ალბათ კეთი დამეთანხმება და არ მომატყუებინებს, ხო? რომ იცნობდნენ ამ გარემოებას და ნუ სამწუხაროდ მერე დაწერეს, რომ აი თურმე ესეთი ყოფილაო და ნუ მეც ვიტყვი. ხო, მეც ვიტყვი ორ სიტყვას, მეც ცნობილია საზოგადოებისთვის, რომ წინააღმდეგი ვიყავი ამ exit poll-ის ჩატარების. და არ დაუჭირე მხარი, შესაბამისად არც ახლა დაუჭერ მხარს ამ როგორც თვითონ წერენ, რომ პირველად ჩაატარეს თურმე სანდო, საიმედო exit poll-ი და ეს თუ სანდო და საიმედო იყო, მაშინ არ ვიცი. შესაბამისად მე არ უჭერ მხარს ამ მომსახურებაში თანხის გადახდას. ჩვენ მე მგონი მივიღეთ გაყვეთილი და ამ შეხვარგილი. ხო არა. მე პრინციპში მეც მხარს არ უჭერ. მეც ვთვლი რეალურად, რომ გამომდინარე იქიდან, რომ მეც მაშინ არ მივიღე მონაწილეობა ამ exit poll-ებს და მხარი არ დაუჭირე, იმ პერიოდში მე თავი შევიკავე. გამომდინარე აქედან მეც ვთვლი, რომ ნამდვილად უნდა კარგი იქნება, რომ ახლა მიიღოთ გადაწყვეტილება, რომ გადააუხადოთ ეს თანხა, იმიტომ შეიძლება მე მართლა საკმაოდ დიდი ოდენება გახდეს და უფრო მეტად გაგვიჭირდება. თუმცა არ მივიღებ მონაწილეობას ახლა მე კენჭისყრაში, ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვა წინააღმდეგი ვარ, რომ პირიქით ვფიქრობ, რომ გონივრული იქნება ახლა რომ გადაიხადონ თანხა, მით უმეტეს არ არის გამორიცხული, რომ ეს თანხა რაღაც ეტაპობრივადაც გაიწეროს და რაღაც ორ ტრანშად იქნეს გადახდილი და უფრო ნაკლები ის იქნება დარტყმა ტელევიზიისთვის. კი ბატონო, მე ესე შემთხვევა, როდესაც ჩემი ასე ვთქვათ, ნების საწინააღმდეგო გადაწყვეტილება უნდა მივიღო და დაუჭიროს, უფრო პრაგმატული თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი ესეთი პროცესები რამდენ ხანს იწელება და რამდენი შეიძლება დაუჯდეს საზოგადოებრივ მაუწყებელს ახლა. 10-ჯერ კი არა, შეიძლება 100-ჯერ მეტი დაუჯდეს. და ამისი ტექნიკაც აქვს, როგორ დაქცალონ ამ სისხლისგან. აქვე მინდა ჩემი ღრმა უპატივცემულობა გამოვხატო ამ კომპანიის მიმართ, დავაფიქსირო და სადაც შემეძლება პიროვნულად ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ზიანი მივაყენო ამ კომპანიის ავტორიტეტს, იმიტომ რას ნიშნავს ყოველმა მერვე რა იმან არასწორი პასუხი გაცა, აბა ეს არის მათი ბიზნესი და ეს არის მათი პროფესია და მათი საქმიანობა და მართალი გითხრათ, რატომაც დაუჭირე მაშინ ხარი ზუსტად იმიტომ, რომ მეგონა, რომ ეს არის მართლა ძალიან ავტორიტეტული კომპანია, რომელიც ჩაატარებს exit poll-ებს მაღალ დონეზე და ну არაფერში არ ეტევა საერთოდ მათი საქციელი, მაგრამ საზოგადოებრივი მაუწყებლის ინტერესი ამ შემთხვევაში ყველაზე მაღლა დგას. დაუჭერ, იმიტომ რომ ეს თუ შემოვეცალეთ ყველანი საერთოდ ხმის მიმცემი არავინ არ იქნება და ფულის გადახდა მოგვიწევს. ამიტომ მე დაუჭერ მხარს კიდევ ერთხელ იმის დაფიქსირებით, რომ უბრალოდ ჩემი ღრმა უპატივცემულობის დაფიქსირებით ამ კომპანიის მიმართ.
ესე იგი ჩვენ შარშან დავპირდით ამომრჩეველს სანდო მონაცემების დადებას. ძალიან სამწუხაროა, რომ ფაქტიურად ჩვენ ვერ შევასრულეთ ეს პირობა, შევცდით, ვაღიარებთ, რომ შევცდით და ის მომსახურება, რომელიც ჩვენ საზოგადოებას გაუწიეთ, აღმოჩნდა უხარისხო, ეს უნდა ვაღიაროთ. ჩვენ რამდენჯერმე გქონდა მიმოწერა ამ კამპანიასთან და ეს ვითხოვდით ახსნა განმარტებას, რომ როგორ მოხდა ესეთი აცდენა შედეგების, ახლა შედეგების აცდენა შეიძლება მოხდეს არა გამოკითხვის ბრალით, არამედ გაყალბების ბრალით, ხო? მაგრამ ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შემთხვევა არ იყო და ესე იგი ოფიციალური შედეგები უფრო შესაბამისობაშია რეალობასთან, ვიდრე გამოკითხვით მიღებული შედეგები. და თან გამოკითხვით მიღებული შედეგები განსაკუთრებით მაჟორიტარების შემთხვევაში იყო ძალიან სერიოზულად აცდენილი რეალობას, რამაც პირველ რიგში სწორედ ეს მაჟორიტარები დააზარალა, იმიტომ რომ არჩევნების დღეს მათ არასწორი მოლოდინები შეექმნათ. ამ ვითარებაში ახლა ჩვენ პირველი ჩვენი გადაწყვეტილება იყო ის, რომ არ გადაგვეხადა ეგეთ უხარისხო მომსახურებაში ფული, მაგრამ ჩვენ ვერ გავითვალისწინეთ მაშინ ერთი გარემოება, რომ სასამართლო, რომელიც იქნება ამ საკითხის პასუხისგებელი, ეს არის ლონდონის სასამართლო, ეს არის ძალიან ძვირადღირებული სიამოვნება, ეს არის ძალიან არასაიმედო სიტუაცია, სადაც პრინციპში მტკიცებულების ტვირთი ისეთია, რომ გაუგებარია ჩვენთვის რა შედეგი შეიძლება მიიღოთ და შეიძლება ვერ დავამტკიცოთ, რომ მომსახურება იყო ნამდვილად უხარისხო. ახლა განმარტებით წერილში კომპანია წერს, რომ ეს მათი ბრალი კი არ იყო, ეს იყო ჩვენი ამომრჩევლების ბრალი, რომლებიც არასწორად იძლეოდნენ პასუხს დასმულ კითხვებზე. ნაწილობრივ გარკვეული სიმართლე ამაში არის, რომ ჩვენი ამომრჩეველი ხშირად არასწორად პასუხობს, შეგნებულად არასწორად პასუხობს დასმულ კითხვას. ეს არის პრობლემა, რომელიც მთლიანად სოციოლოგიურ გამოკითხვებს საქართველოში და მათ შედეგებს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ძალიან ხშირად და მე მგონია, რომ როგორც საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, ასევე საზოგადოებამ რაც გაკვეთილები უნდა გამოვიტანოთ ამ გამოცდილებიდან და ამ გადაწყვეტილებით, რომელსაც ჩვენ დღეს მივიღებთ, არ უნდა ესე იგი დავსვათ წერტილი ამ ეგზიტ პოლების საკითხზე. თუ კი დავიჯერებთ ამ ჩვენ დავიჯერეთ ამ კომპანიის ავტორიტეტი. თუ კი ესე იგი ავტორიტეტული კომპანია გვეუბნება, რომ ჩვენს ქვეყანაში გამოკითხვას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ იტყუებიან ამომრჩევლები, მაშინ ჩავატარებთ საერთოდ ეგზიტ პოლებს მომავალში და ამაზე წერტილი დავსვათ. თუ კი ჩვენ არ ვენდობით იმ კომპანიას კონკრეტულად, რომელიც ატარებდა ამ გამოკითხვას, უნდა ჩავეძიოთ რაში არის საქმე და გამოვიძიოთ, როგორ გავაკეთოთ სანდო ეგზიტ პოლები მომავალში. ყოველ შემთხვევაში ეს არ არის ერთი ეგზიტ პოლის საკითხი, ეს არის საერთოდ ესე იგი ხალხის აზრის გამოკითხვის საკითხი, რომელიც ინტერპრეტაციას საჭიროებს უფრო კარგს და უფრო პროფესიულს. რაც შეეხება ახლა გადახდა არ გადახდის საკითხს, მე მივცემ ხმას იმას, რომ გადავიხადოთ, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ახლა შეცდომა გავაკეთეთ და მე უჩქებში დავიემალოთ და გავაორმაგოთ, ეს არ არის სწორი გადაწყვეტილება, რაც გავაკეთეთ, ახლა უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა, უნდა გადავიხადოთ ეს ფული და მომავალში, ესე იგი, შთამომავლებს დავუტოვოთ ანდერძი, რომ ეგეთ შეცდომები აღარ დაუშვათ. საფრანგეთ ბოდიში გიამ თქვა, რომ ამ კომპანიის, ანუ ეჭვის ქვეშ დააყენა TNS-ის, ასე ვთქვათ, რეპუტაცია და
მე უფრო ეჭვის ქვეშ დავაყენებდი იმ კომპანიის რეპუტაციას, რომელმაც აქ ჩაატარა საველე სამუშაოები. აი ეს არის პრობლემა. TNS ჩატარებული აქვს, არც TNS არ ვიცავ, ცხადია TNS. ვიცი, მესმის ზუსტად ჩვენ რო ქონდა TNS-ის წარმომადგენლებთან Skype-ი საუბარი, ზუსტად ამას უსვამდი მე ხას, რომ მე ვთქვა TNS-ის რეპუტაციას კი არ ვაყენებ ეჭვის ქვეშ, არამედ მაქვს ჩემი ეჭვები იმ კომპანიასთან, რომელიც აქ ატარებს. ასე რომ ესეც გავითვალისწინოთ. იცი რა, მოდი რა, ეხლა ამაზე იმდენი გვაქვს ნამშრომი ხალხო რა, ეხლა თუ ჩვენ რაღაცა დღის წესრიგი აქვს, ვინმეს და გვინდა რომ ეს კიდე თავიდან ავწიოთ ეს თემა, ეგ სხვა საკითხია, მაშინ საერთოდ არ იმაშვება და თუ გვინდა რომ ეხლა კენჭი უყაროთ, უყაროთ. ერთი პატარა კომენტარი და მოვჩები ეხლავე რა. მე რამდენადაც მახსოვს საფრანგეთის არჩევნებს ეს კომპანია ატარებდა და იქ ეცნობა არ ყოფილი Brexit-ის იყო. ასე რომ პრინციპში ამას რაღაც სადღაც სხვაგან მივყავართ, მაგრამ ეს აღარ არის ახლა ამ განხილვის საგანი, ამ წუთში თავად მარინას აღიაროთ, რომ ტრამპის არჩევნების დროს ბევრმა გამოკვლევამ დიდი სხვაობა. ნუ ეხლა მაგრამ 9%-იანი არ ყოფილა მე მგონი ყოველ შემთხვევაში. უბრალოდ ერთი რამ ცხადია, რომ რეალურად ეს მართლა უნდა იყოს ის გაკვეთილი, კარგი აგებით საზოგადოებრივი მაუწყებლის მომავალში იგივე არ დაემართოს და ამ რეჟიმში არ მოუწიოს ყოფნა. მადლობა. კარგით. ვინ არის თანახმად დაევალოს საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალურ დირექტორს საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ TNS Opinions-თან 04/10/2016 წელს გაფორმებული ნომერი 178/6 ხელშეკრულებით გათვალისწინებული ღირებულების ხელშეკრულების მხარისთვის ანაზღაურება. ვინ არის მომხრე? მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. კარგით, სხვა საკითხი ხო არ არის რაიმე დამატებით? მოვძანდით. ვიდგები. სკამი არ არის? უკაცრავად რომ მიწევს თქვენი ყურადღების მიპყრობა, არ გეგონოთ რომ სუბორდინაციას ვარღვევ და ჩემს საკითხს არ ვარღვევ ჯერ მენეჯმენტთან. გუშინ მიმდინარე და ახალი ამბების ბლოკის ხელმძღვანელისგან მივიღე შემოთავაზება, მოგეხსენება 17 ივლისიდან სხვა სტრუქტურაზე გადავდივართ და სავალდებულოა რომ ყველა მივიღოთ რაღაცა შემოთავაზება. მივიღე შემოთავაზება რომ დავიკავო კონსულტანტის ადგილი. მე ამ შემოთავაზების შემდეგ მთელი დღე ვუკავშირდებოდი ბატონ ვასილ მაღლაფერიძეს, იმიტომ რომ ბატონმა გიორგი გვიმრადემ, როდესაც მას უთხარი რომ მე არ მიმაჩნია რომ ეს შემოთავაზება არის ადეკვატური ჩემთვის, მითხრა რომ ბატონ ვასილთან უნდა გადავამოწმო. მთელი დღის მანძილზე მე მას ვურეკავდი, გაუგზავნე სატელეფონო შეტყობინება, მიმართე Facebook-ის შეტყობინებით, მაგრამ არ მივიღე არანაირი პასუხი, ამიტომ მიმაჩნია, ვიცი რომ თქვენ უფლებამოვალეობაში არ შედის ასეთი საკადრო საკითხების გადაწყვეტა, მაგრამ რადგანაც ჩვენი მაუწყებელი ახლა არის იმ ეტაპზე, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ შევინარჩუნოთ ის კვალიფიციური თანამშრომლები და სწორად გამოვიყენოთ მათი უნარჩვევა და არ იყოს შეთავაზებები მხოლოდ ფიქციები იმისათვის, რომ რაღაცით გავამართლოთ ეს პოზიციები, ამიტომ მიმაჩნია, რომ უნდა ვიმსჯელოთ ამ საკითხზე. ეხლა რატომ არ მიმაჩნია, რომ კონსულტანტის, ასე ვთქვათ, არ ვიცი რა არის პოზიცია, ჩემთვის არის მისაღები. ერთ რაღაცას გეტყვით, იმიტომ რომ საზოგადოებისთვისაც იყოს ცნობილი, გუშინ ჩვენ აქ 4:30-დან 11 საათამდე მთელი მენეჯმენტი და ბორდი ვიყავით და ვჟელობდით ორ საკითხზე, ამიტომ ეს აქ ხდებოდა და შეიძლება მაგიტომაც ვერ არა, მან არა 4 საათამდე კი, არა. კი. გასაგებია, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ამ საკითხზე თქვენც უნდა იყოთ საქმის კურსში. საერთოდ ალბათ გახსოვთ რომ ყველა ის ანგარიში, რომელიც არასამთავრობოების მიერ არის გაკეთებული, იქ ყველგან არის ხაზგასმული, რომ აი კონსულტანტების რაოდენობა ყოველთვის იწვევს ეჭვს და საერთოდ ჩავიხედე მე აი ამ სტრუქტურაში და ასევე კარგად ვიცნობ
ნიუსრუმის სახელმძღვანელოს იქ არსად კონსულტანტის პოზიცია არ არის დაფიქსირებული. არ არის გაწერილი უფლება მოვალეობები. მე აქამდე ვიკავებდი საზოგადოებრივი პოლიტიკური მიმართულების სამსახურის უფროსის მოვალეობას, ანუ ყველა ის საზოგადოებრივი პოლიტიკური თოქ-შოუ იყო, ასე ვთქვათ, ჩემი ზედამხედველობის ქვეშ. ჭყალებში ზედამხედველობის კი არა, რა თქმა უნდა, ყველას კონსულტაციას უწევდი და ეს იყო ჩემი მთავარი მოვალეობა, ოღონდ კონსულტაცია როგორც ასე ვთქვათ, არა პოზიცია, არამედ როგორც ჩემი უფლება მოვალეობა. აღმოჩნდა, რომ სუპერდესკი, რომლის შემადგენელი ნაწილით თურმე მე უნდა ყოფილიყავი, იმიტომ რა კი ეს მიმართულება მქონდა და სუპერდესკი უკვე რაც შევიდა ძალაში, ფაქტიურად ამ მიმართულებითაც მუშაობდა. არც ერთხელ არ ვიყავი ამ სუპერდესკზე, არც მიწვეული, ერთხელ ჩავედი ჩემი ინიციატივით და მივხვდი, რომ ასე ვთქვათ, დაუპატეჟებელი სტუმარი ვარ. ეხლა, როდესაც გვიმრაძეს უთხარი, რომ კი, მაგრამ მე შრომითი კანონმდებლობით შინაარსობრივად იგივე მოვალეობა უნდა შევასრულო და იგივე შემოთავაზება უნდა მქონდეს, რაც მქონდა მანამდე, იმიტომ რომ მუდმივი შტატი მაქვს და შრომით კანონმდებლობას კარგად ვიცნობ, პროფკავშირების თავმჯდომარე ვარ მოგეხსენებათ. მან მითხრა, რომ არა, ეს პოზიციები უკვე დაკავებულია და შენ იქნები კონსულტანტი, აი მე გამიწევ კონსულტაციას, აი ხო მაგალითად საარჩევნო პროექტია. მე მინდა ჩაგაყენოთ საქმის კურსში. მე ამ ხელშეკრულებას ხელს არ მოვაწერ, იმიტომ რომ პირველ რიგში არ არის გაწერილი ზუსტად ჩემი უფლება მოვალეობები. სიტყვის, ასე ვთქვათ, იმედზე მე ვერ დავდგები, იმიტომ რომ ჩემი მწარე გამოცდილებიდან, სხვათა შორის დეჟავუ მაქვს, სწორედ თამარ კინწურაშვილის დროს ასევე შევხვდი ბორცს, როდესაც მივიჩნიე, რომ არ იყო და იმედია, რომ ისეთივე სავალალო შედეგით ჩემთვის არა, მაგრამ საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის ეს არ დამთავრდება. საერთოდ 17 ივლისიდან მე მიმაჩნია, რომ ის შეთავაზებები, რომლებიც აი ამ ბლოკის იყო გაცხადებული, რომ ამ ბლოკის, ანუ მიმდინარე და ახალი ამბების ბლოკის თანამშრომლები შეინარჩუნებენ თავის, ასე ვთქვათ, ადგილებს, იმიტომ რომ დაანონსდა, რომ გასაძლიერებელია და ვადასტურებ, რომ გასაძლიერებელი იყო. ფაქტიურად გამოდის ისე, რომ ძალიან ბევრ ადამიანს თავაზობენ 1 ნოემბრამდე უბნებიან სიტყვიერად, რომ 1 ნოემბრამდე იქნებით საარჩევნო პროექტში, რომელიც კონტურებიც ახლა უნდა გაიწეროს, შემდეგ არ ვიცით დაგჭირდებით თუ არა. მიმაჩნია, რომ ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ ამას, იმიტომ რომ იცით საზოგადოებრივი განწყობა. ჩვენ ნიუსრუმი გავაძლიერეთ გარედან მოსული ადამიანებით, არ დავკონკრეტდები ამ ჯერზე, რომელი ტელეკომპანიიდან გადმოყვანილი ადამიანებით და ფაქტიურად ჩვენს კადრებს არანაირად ჩვენი კადრები არ შეგვიფასებია მათი უნარჩვევები და ეხლა გამოდის ისე, რომ აქ დამხვედურებს შეიძლება შეექმნეთ პრობლემები და იგივე ჩემი, ასე ვთქვათ, პოზიციიდან გამომდინარე, იქნებ კონკურსი ჩაგვეტარებინა ამ სუპერდესკზე და გავსულიყავი, თუ დავმარცხდებოდი ამ კონკურსში, მე არანაირი პრეტენზია არ მექნებოდა. მე მიმაჩნია, რომ ამ ამორფულ შეთავაზებას მე არ დავთანხმდები, თუ არ დავთანხმდები შრომითი კანონმდებლობით, ალბათ 17 ივლისიდან ალბათ გამიწყდება ხელშეკრულება, მე რა თქმა უნდა სამართლებრივად შევეცდები, რომ გავარკვიო, რამდენად სწორად იქცევიან ჩემთან და ძალიან, ასე ვთქვათ, ბევრ ისეთ ადამიანთან, რომელიც სჭირდება საზოგადოებრივ მაუწყებელს მენეჯმენტის წარმომადგენლები. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ მე სუბორდინაციას დავიცავდი, მაგრამ რა კი გავიგე, რომ დღეს არის ბორდის სხდომა, გუშინ მთელი დღეს დილითაც 10 საათზე ბატონი ვასილი თუ ჩაიხედავს თავის ტელეფონში, ნახავს, რომ დაფიქსირებულია ჩემი ზარი. ვიფიქრე, რომ დღეს დილით მაინც შევხვდებოდი, მაგრამ ფაქტიურად არავინ არ მიპასუხა. არ მიიღოთ, რომ ეს დაპირისპირებაა რაღაცა, ეს არის ელემენტარულად ჩემი, ასე ვთქვათ, უფლებების მიმაჩნია, რომ ჩემი პროფესიული უფლებები არა მხოლოდ ჩემი უნდა დავიცვა, არამედ აქ მომუშავე ადამიანების უფლებებიც უნდა დავიცვა. გასაგებია, ქალბატონო თუ არა გაქვთ რაიმე. იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ბორდი შრომითი ხელშეკრულებებთან დაკავშირებული საკითხები ეს ჩვენ კომპეტენციაში განვაზოგადოთ, ჩემზე ნუ იმსჯელეთ, განაზოგადეთ ადამიანებო რა ხდება თორე. მე არ ვამბობ. დიახ. გასაგებია, არა მე რასაც გეუბნებით, ანუ ჩვენ რეაგირება შეგვიძლია მოვისმინოთ, თქვა, კითხვა დავსვათ ან
რაღაც, მაგრამ ეს არის ის სფერო და საკითხი, ხო, საკითხი, რომელსაც კი ბატონო. აი, ხო არა გაქვს ბატონო ვასილ რამეს. ხა ბატონო, დოდის დიდი მადლობა, იმიტომ რომ მაინც მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის მოგვესმინა ის ინფორმაცია. აქ პერსონალურად მარტო ალბათ ხალბატონ დოდოზე არ არის საუბარი, ალბათ ეს თანამშრომელთან მიმართებაში დადგება ეს საკითხი. რა ვიცი, დიდი მადლობა თქვენ კიდე ერთხელ და მე ვფიქრობ, რომ მენეჯმენტთან ერთად ალბათ უნდა დაჭდეთ და გაარკვიოთ და უფრო სიგნისეულად და დეტალურად და რა ვიცი, რა გითხრათ. ერთ დავამატებ უბრალოდ რომ ნამდვილად მესმის ახლა აბსოლუტურად შეიძლება არც მენეჯმენტისთვის არის კომფორტული ამის იმოსმენა რაც ისმის, მაგრამ იოსხი ძალიან კარგად ხალბატონი დოდოსი, როდესაც საუბრობს იგივე სუბორდინაციის დაცვით, რატომ თქვათ ვერ შეძლო კომუნიკაცია მენეჯმენტის ამის წარმომადგენლებთან. ერთი რამ ცხადია რომ იმის კაცოლის 17 ივლისი არც შორს არის ჩვენ მაინც მოგვიწევს ამ ტიპის საკითხებთან დაკავშირებით მსჯელობა შეგვიძლია ამ თემაზე დავიწყოთ თუ გნებავთ სამუშაო რეჟიმში საუბარი, მაგრამ ეს თემები ვერ დასრულდება მხოლოდ სამუშაო რეჟიმში საუბრით, რადგანაც იგივე ჩვენ მითით განცხადება არის შემოსული გუშინ პოსტაზე რაც მივიღეთ, იქ ღიად არის მოთხოვნა მათ შორის შეხვედრისა სხდომის გამართვისა და ამ თემებზეც მოგვიწევთ აუცილებლად ჩვენ დღეს ხო კი ბატონო და ამიტომაც მე ამ შემთხვევას არ განვიხილავ მხოლოდ ქალბატონი დოდოს კონტექსტში, მე უფრო ფართო სურათის როგორც ფართო სურათს ასე ვუყურებ და მგონია რომ ამ თემაზე აუცილებლად მოგვიწევს ჩვენ მსჯელობა და კარგია რომ საბჭოც რაც უფრო ინფორმირებული იქნება ამ მომენტებით აბსოლუტურად ვიცი რა არის მენეჯმენტის კომპეტენცია და ეხლა არ ვსაუბრობ მე X უნდა იყოს Y თუ Z ამა თუ იმ პოზიციაზე ხო დი ბატონო მე ჩემი მხედველობა ვაფიქსირებ იგივე მენეჯმენტთანაც ამ პოზიციას, მაგრამ ეს არ ნიშნავს რა თქმა უნდა რომ საბჭოს რაღაც ტიპის მიმდინარე მოვლენებზე არ ქონდეს სათანადო ინფორმაცია მინიმუმ პასუხისმგებელი საზოგადოებრივი მაუწყებლის სახელით იგივე პარლამენტის წინაშე, როდესაც კონკრეტული საკითხები შეიძლება დგებდეს არის სწორედ სამეურვეო საბჭო და არა გენერალური დირექტორი, თუნდაც ცხადია გენერალური დირექტორი წარმოადგენს მესამე პირებთან ურთიერთობას საზოგადოებრივ მაუწყებელს. კი გადაწყვეტილება იმ წერილზე. მოვჩეთ ახლა სხდომას და დაველაპარაკოთ. სხდომაზე მივიღოთ გადაწყვეტილება იმაზე რომ ესე იგი არა, რა გადაწყვეტილებას ვერ მივიღებთ, კაცო. აქ არის შემოსული განცხადებაზე ამბობ? ხო, მე რატო მე თვითონ შემიძლია დავნიშნო თუ საჭირო არის და თუ შევთანხმდებით ყველანი და სამ კაც შეუძლია მოითხოვოს და რანაირად ხო შეგვიძლია რომ ხო ამ დააფიქსირო კი ბატონო მე ხო და არა მე არაფერს არ დავაფიქსირებ ჯერ სანამ არ ვიმსჯელებთ ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ყოველთვის ეგრევე მოქმედებთ რომ ჩვენ განვიხილავთ ხო საქმის ყურში არ არის ხალხი ამ წერილთან გუშინ შემოვიდა ეს წერილი ხო უნდა დავილაპარაკოთ ამ წერილზე სამართლებრივად შევაფასოთ და გუშინ სამუშაოს შეხვედრაზე მე დამამგვიანდა 10-15 წუთი შეიძლება 20 წუთი ერთი შეკითხვა მაქვს გუშინ ჩემს მოსვლამდე დადგა თუ არა საკითხი თქვა გადაცემებთან დაკავშირებით არ დამდგარა ეს საკითხი მსჯელობდით ჩვენ ორ საკითხზე რუსთავი 2-ზე გუშინ და 9 საათია რუსთავზე იყო ინფორმაცია მოვისმინე რომ აქ დადგა საკითხი და სამწუხაროდ ну მოკლედ არასწორი ინფორმაცია გავრცელდა მე როგორც მივხვდი. გუშინდელი ამიტომ რუსთავის წარმომადგენლები არა არაფერი არ გვისაუბრია. უკაცრავად რა რუსთავი 2 არის აქ საუბარს არ ნიშნავს. იცით ხო ძალიან კარგი. ჩემ კოლეგებს ხო მე სანამ სამეურვეო საბჭოს წევრი გავხდებოდი მანამდე 10 წელი ვიყავი ინფორმაციის მეორე არხის ინფორმაციის რედაქციაში დავიწყე კორესპონდენტიდან და ვიყავე გამომშვები. აქედან გამომდინარე ჩემს კოლეგებს რუსთავს თხოვ ნუ აკეთებს სრულ ინფორმაციის ტირაჟირებას რა ნუ ავრცელებს არასწორ ინფორმაციებს რუსთავმა ორმა არიცის ჩემი დამოკიდებულება მე წითელ ზონას უჭერ მხარს თუ სალომე ასათიანს გადაცემას თუ არც ერთი არ მინდა აქედან გამომდინარე აიღეთ ინფორმაციები ჩვენი კარები ყოველთვის და ინფორმაციის დონეზე ღია ყველა ტელეკომპანიასთვის მათ შორის რუსთავი 2-ისთვის და ნუ აკეთებს ასეთი სრულ ინფორმაციების ტირაჟირებას. გადაეცით თქვენს ხელმძღვანელობას. იმიტომ რომ გუშინ სამეურვეო საბჭოს სამუშაო შეხვედრაზე ამ თემაზე შეიძლება არ დამდგარა ეს საკითხი დღის წესრიგში და ნუ აპელირებს რუსთავი 2 და ნუ
ძაბავს ისედაც დაძაბულ სიტუაციას, იმიტომ რომ არავინ არ ვიცით ხვალზე კიდე რა პროცესები განვითარდება ჩვენთან საზოგადოებრივ მაუწყებელში, იმიტომ რომ მტკივნეული პერიოდი გვიდგება 17 ივლისი, სადაც მართლა ძალიან ბევრი გადაცემა იხურება, ძალიან ბევრი ახალი შემოდის და უფრო მეტად ნუძაბას. აი ეს თხოვნა იქნება ჩემი კოლეგების მიმართ, კონკრეტულად რუსთავი 2-ის მიერ. გუშინ ვიყავი მე ძალიან შეურაცხყოფილი, იმიტომ რომ არასწორ ინფორმაციას ავრცელებთ. აი ეს. რას ეძახი ირინას საკითხის დაყენებას არ ვიცი, მაგრამ გუშინ ჩვენ მე ყოველ შემთხვევისათვის გამოვთქვი ჩემი აზრი წითელ ზონასთან და ინტერვიუსთან დაკავშირებით. ეს არ ნიშნავს ქეთი, რომ ვიდეოში იდგა კიდევ ერთხელ, არა, საყვარელო, ეს ხო არ ნიშნავს, რომ დღის წესრიგში ჩვენ დავაყენეთ საკითხი. ასე ჩვენ დაყენებას რას ეძახი? სხდომა არ იყო, ეს იყო შეხვედრა. ისიც გასაგებია, რომ სამუშაო შეხვედრაზე ჩვენ დაყენება რას ნიშნავს? იყო საკითხი სამუშაო შეხვედრაზე TNS-ის და აი ამ ფეხბურთის შესახებ. ეხლა ჩვენ სამუშაო შეხვედრაზე შეიძლება ფეხბურთზე ვილაპარაკოთ, კაცო და ანეკდოტი მოვყვეთ რა. ეს იმას ხო არ ნიშნავს ვიღაცამ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიმჟელეთ იმ ანეკდოტზე თუ როგორ არის ეხლა ეს ამბავი. ამიტომაც ეს დღის წესრიგი რაც თქვა ირინა, მეგრე იყო ზუსტად. ვჯელობდით ორ საკითხზე, ვიჯექით გუშინ ღამის 11 საათამდე ამ საკითხთან დაკავშირებით არ გვიმჟელია. შენ ეხლა შეიძლება შენ მილიონამეზე შეიძლება ეხლა კოსმონავტზე თქვა შენი აზრი ეხლა ეს რა ნიშნავს მაგრამ მე ჩემი მოსაზრება არა რა შენ არ ვიცი ჩემი მოსაზრება რა არის არის აქ იმაზე გეუბნებია მაგრამ აქ სხვა რამეზეა საუბარი აქ იმაზე კი არა რომ შენ რა მოსაზრება გადადგე არამედ არასწორი ის არის ინტერპრეტაცია რომ იყო დღის წესრიგში დარგა და უმცირესობაში აღმოჩნდა ბორდის ორი წევრი არ არის ეს სწორი ინფორმაცია არც სულხანი არ აღმოჩნდა და არც ქეთი არ აღმოჩნდა იმიტომ რომ ამაზე არ გვისაუბრია რა. ხო, ეგრეა რა. ნუ ეხლა ეგრეა სულხან და ეხლა როგორ დავამთავრებო? ძალიან მარტივად არის საქმე. მე როდესაც ვკითხა რუსთავი 2-მა, მე არ მინახავს გუშინ საინფორმაციო გამოშვებები და ამიტომ არ ვიცი რა გავიდა, მაგრამ მე როცა მკითხა ჟურნალისტმა ამ ორ გადაცემასთან დაკავშირებით, მე ვუთხარი ჩემთვის მნიშვნელოვანია, ეს გადაცემა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებლის მე როცა მეკითხება ეს ადამიანი და ერთი წუთი დავასრულებ ძალიან მე ხო არ გაწყვეტინებდი ირინა გეხვეწები რა ძალიან შენ რა კომენტარი გააკეთე მე სულ სხვა ხო და მე ხო არ მithქვავს რომ საბჭოს სახელით კაცო აბა რა გინდათ არ გედავები მაგას შენზე ხო აბა ორი წევრი რო თქვა ეხლა რა მოხდა ჩემს და ქედიზე არა სხვა რამეს გეუბნება სულხან რომ საკითხი დადგა იმჟელეს და ორი იყო წინა და არ ვიცი მეთქი რა არ ყოფილა ეგეთი რა მოსალობის გადაცემა უნდა დარჩეს კი ბატონო მაგრამ აქ იმაზე კი არა თქვენ რა კომენტარი რუსთავის ინტერპრეტაციაზე ვიძახო არ დაასრულა რუსთავი 2-მა ამ ტყუილების ტირაჟირება კარგი მოვწე კარგი ირა კარგი ირინა კაი გამშვიდე არა მაყურებელმა გადაწყვიტოს რა არის ორი ფრთიანი ამ გარკვევაზე გამოიყონა და იქნებ მე რა პოზიცია მაქვს აქ ამაზეა საუბარი თორე თქვენ და ჩემ კომენტარზე კი არ არის რუსთავის დამოკიდებულებაზე არის რომ ახდენს მარგინალიზაციას ბორდის წევრების და ამის უფლებას არ მიგცემ რა რუსთავი კი არა რუსთავის ბორდის წევრები ხარ შეუჯახაშენებულო რა ერთი მე კარგი დავამთავრეთ